თბილისის მთავარი ნაძვისხე ანთებული საახალწლო სოფელი კი გახსნილია. პირველი რესპუბლიკის მოედანზე განთავსდა ყინულის მოედანი, ატრაქციონების პარკი, საახალწლო ქალაქის მატარებელი და სანტას სახლი. ასევე დილიდან პატარებისთვის თეატრალური წარმოდგენა მოეწყო. 20 საათზე კი კონცერტი გაიმართება. საახალწლო სოფელი სტუმრებს 7 იანვრის ჩათვლით უმასპინძლებს. თეონა მაჭარაშვილი ჩაგვერთვება ახლა რესპუბლიკის მოედნიდან პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. 2 საათზე ნაკლები დრო დარჩა, სანამ პირველი რესპუბლიკის მოედანზე კონცერტი ჩატარდება. საახალწლო სოფელში სცენას დაიკავებენ მაია ბარათაშვილი, ზაზა მარჯანიშვილი და რომან რცხილაძე, რომლებიც ყოველთვის საყვარელ და ნაცნობ კომპოზიციებს შეასრულებენ. მსგავსი კონცერტები, როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ყოველდღიურად ჩატარდება პირველი რესპუბლიკის მოედანზე. გარდა ამისა, დაგეგმილი არის ყოველდღიური ღონისძიებები ბავშვებისათვის, მაგალითად დღეს 5 საათზე გაიმართა თეატრალიზებული წარმოდგენა ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის მიერ. აქ საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამა ელოდებათ მოსულ სტუმრებს, მაგალითად პირველი რესპუბლიკის მოედანზე მოწყობილი არის ატრაქციონების სივრცე, ასევე განთავსებული არის სანტას სახლი, სადაც ნებისმიერ პატარას შეუძლია შევიდეს სანტას თავისი სურვილი დაუტოვოს და მასთან და მის ელფებთან ერთად სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღოს. გარდა ამისა, აქ შეხვდებით გასტრონომიულ სივრცეებს და მთელი დღის განმავლობაში ტარდება სხვადასხვა მასტერკლასები გოზინაყის, ჩურჩხელის და სხვა საახალწლო ნუგბარის დამზადების. ასევე არის გამოფენა გაყიდვა ქართველი მეწარმეების ხელნაკეთი ნივთების და ასევე მოწყობილი არის ყინულის მოედანი, რომელიც უმასპინძლებს როგორც პატარებს, ასევე მათ მშობლებს. ისეთი ველია და ისეთი ენერგეტიკული დადებითი განწყობაა, რომ უკვე მეთქი მგონია, რომ ახალი წელი დადგა. ულამაზესი ნაძვისხეა, ძალიან მომწონს ხოთი შორის. ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც შეინიშნება. აი ახლა კიდევ ერთხელ ყურადღებით დავაკვირდებით და აუცილებლად შოთიკოც უფრო გაერთობა. ჯერ ყველაფერს ათვალიერებს. განწყობა არის ძალიან მაგარი, ხალხი არის ძალიან ბევრი და არ ვიცი, მე ძალიან მომეწონა, მაგალითად წარმოდგენა იყო და აი ბავშვებმა ძალიან იხალისეს და დიდი ჟრიამული იყო. მე კონკრეტულად მაქვს წარმოდგენილი ტკბილეული, კრეპები, ბელგიური ვაფლი. დღეიდან 26 დღის განმავლობაში თბილისის მერია ელოდება ვიზიტორებს პირველი რესპუბლიკის მოედანზე, რადგან აქაურობა ნამდვილ საშობაო ზღაპრად არის გადაქცეული. დღის განმავლობაში ტრადიციულად არის საბავშვო აქტივობები და საბავშვო კონცერტები. დღის ბოლოს კი ორივე სცენაზე გაიმართება ქართველი არტისტების სხვადასხვა ჟანრის კონცერტი, ყინულის მოედანი, სანტას სახლი, ატრაქციონების პარკი. ყველა ეს კომპონენტი, რომელიც ესე ძალიან უხდება ახალ წელს, რა თქმა უნდა, არის სრულიად უფასო პატარებისთვის. ყინულის მოედანზე შეუძლიათ მოვიდნენ პატარებიც, დიდებიც და პროფესიონალებთან ერთად ისრიალონ. აუცილებლად დააგემოვნონ ცხელი შოკოლადი, გლინტვეინი და სპეციალურად ახალი წლისთვის მომზადებული მენიუები ქართველი შეფების და დღის განმავლობაში ისიამოვნონ სხვადასხვა წარმოდგენებით. პირველი რესპუბლიკის მოედანზე საახალწლო სოფელი მზადაა საინტერესო გასართობის, შემეცნებითი და სპორტული ღონისძიებებით უმასპინძლოს მოქალაქეებს 7 იანვრის ჩათვლით. 7 იანვარს კი საზეიმო კონცერტით დაიხურება, რაც შეეხება დედაქალაქის მთავარ ნაძვისხეს, რომელიც გუშინ აინთო და ასევე ყინულის მოედანს. ისინი პირველი რესპუბლიკის მოედანზე 14 იანვრის ჩათვლით იქნება განთავსებული. თეონა მაჭარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში საახალწლო სოფლიდან.